Şuadrem şu da bise, zuri pasotele ma curăple, barogort xedat. Coelaze ratingului reality shows Prime House finaliste bicamșes. Bravo! Mulțumesc! Adres Gansa, Cotrebuli, Coirit Branchist, umrebic nebian. Ho, Marto nebidarci, Marto e nebidarci, nebice, da, gogo e biagat, ca da, când am dat, da, da, scuze, trom, bice, ma, tauzis, romovar, unde, ca vebis raționi, condet, jansa, gida, jump, teli, a când am dat, da, unde, asta, da, sendu ce ești. Ale, ai zgogo, bis, tau, sari, ca unde, saci, mele, bisgate, bis. Ai ca ce nu, a ce te vii, da? Ia sa, bis, argi, saci, mele, bisgate, da, bit, da, napaleon. Aha, katmiani creme, că s-a interesat. Da, sanam. Ce a fost? Vaje, bisansa blică, ide o da, este se rodge, va. Vaje, bisansa. Vaho! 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 Ce ragegona, Marto, sabatira da autobuz, da prime house, tal, 20, har, 20. Da, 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 Asit mi-s megobaria, oela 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 mi-s megobaria, istorie bismo olis sau tari unari, espavile bicetune bașeni. Oi, medidi maglova. Bacho, ce har sa e to sa halfo, vergagi havi, coheda, vela sifa, erisna. Sandi, ti ma. Ce mu sa pare lota bednieri varo, mi uheda vatu. Asa ca primis haubisa mi uheda vatu, mi sa ro, ragața spada sua, mi dan vat, mi da se planeta vidan, ese ti me gobrebi vat, ese se gidli, vela sa nu tiertoba, ese ti tpili, ușualo da tam da bali hat, mi har har kot sunt. Alien, ti ma dloba. Me ce e uprosi, var so picoroi sode. Kiki, ai magito mi guarda. Ma globa didi gogone. Na fondi. Rogori, rogori. Ma globa ugrmesi, ma globa. Ragața, așa actovaneba sveru mala, ragața este. Cremus mala, ușredau. Cremus mala. Zan didi ma globa. Akedan qola restoranshi, kho? Akedan qola ni miudivat restoranshi chveni sendvichebit. Chveni sendvichebi unda. Aba moqevit ekha rogor akhar dzhideli live-shi. Ar tama, kargat, uko finalshi vart samive da, ratkoma unda zan gvikharia da vart zalyan. Khan iseti samiuli rom romlebis ver tsarmovidgendi tavidan shemosvis gida ro chven gavidodit akamde da viknebodit nakhivar finalshi da uko finalshi. Kho, es kho es aris ragats Po aram arto ce nimdenat da debiti energie bit modivar tsuro khalsats upirda ro ai rana irat da samagerot amistvis sheguapases zalyan da debitat ro ai zalyan damegobrebuli finalistebi arian anu megobroba ratu ar chamdes finalis da upikrob ro nahi rogor va chamskrivebulebi siliodgevi fekhi rom ikanaveda ese Și n-am tuat zalen, helon, homelai, vistros, picia, am zis, zalen, carga, tu hai, da, are ce ulu, prin urtier, tu faci, am ucalit, da, tu hai, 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 Cadaurieta, da, ძალიან ჯანსაღი ნედლის ძისგან დამზადებული, უგემრიელესი კენკრის ესეთი იოგურტი. Შეგიძლიათ მიირთვათ, მეგობრებო, ჩვენთან აი ესეთი დანაყრებულები უნდა გაგიშვათ. სახში რომ წავიღოთ. არ არის. ესე რომ დავალაგო და წავიღო, არ შეიძლება. შეგიძლიათ აი ბავშვებისთვისაც არის, ბავშვები არ ხართ. ბავშვები ვართ, ჩემო ბავშვები არ ვართ. ა, თქვენთანაც ბავშვებთან. მე კიდე მეორე განცხადება მაქვს. აბა, ვისაც სურს რომ სახში ყველაფერი კარგად ქონდეს, გაწ
წესრიგებული, ყველა თაროში სწორი ინვენტარი ხონდა ჩავაგე. კოუზით რო დაგჭირდებათ, რომ გამოიყენოთ, აუცილებლად უნდა მიმართოთ Apinox. Ეს არის პროფესიული ტექნიკასა და სამზარეულოს ინვენტარის მაღაზია და შოურუმი. შოურუმის პატარა ნაწილი აქ გვაქვს სტუდიაში წარმოდგენილი, რომელიც გვეხმარება, რომ ჩვენი სტუმრები, როდესაც მობრძანდებიან ჩვენთან კვირის ბრანჩში, უმასპინძლოთ ასე გულით და სულით და რაც მთავარია, ყველაზე საინტერესო კერძები მოამზადოთ ხოლმე კვირაო ბიჭებით. ეხლა ბიჭები გადავიდნენ საქმეზე და მოამზადონ თავიანთი ვარიაციები სენდვიჩების. აქ წარმოდგენილია ძვირფასო სტუმრებო, გამწრე საზოგადოებო, ის ინგრედიენტები, ვაშტა ვოკალურო ანსამბლო, ის ინგრედიენტები, რომელთაც შეგიძლიათ ააწყოთ სხვადასხვა ვარიაციის სენდვიჩი. ერთ თქვენ თვითონ გადაწყვიტეთ, მე და მარიამი დავაგემოვნებთ და გამარჯვებულს აქვე დავაჯილდოვებთ უკვე წასკვენივე წაღებული იოგურტები. ანუ იოგურტები, პრიზები იოგურტები. შეგიძლია უკვე. მეფონი კონდები დაგჭირდება რა შეოსებისთვის გამოიწენო. კრეატიულობა არის ის თქვენს გულშემატკივრებს დაანახებთ, რამდენად შეიძლება დამატებითი კრეატიული იქნება ამ შემთხვევაში დიასას უყვარს ტკბილის და მოდი თან დაიწყეთ სადებოდა თან დიასა მოგიყვეთ ხო? მოდი ბიჭებს კამს კულინარიული შედევრი უნდა წინა კვირაში ძალიან კარგად თუ აკეთე მართლა, მაგრამ აქ მე ესე მერიებებო რაღაცა იქ ესეთი ჯადოები გააკეთა, გამოაღო ჩუმად, გაგვიწყალა ქათამი ნაგეცი, გამოაღო ჩუმად, ესე კატონები დაასხა რაღაც თაფლიზევი, არ ვიცი რა დაასხა, ნახევარმხარეს გაშავ და ბოლია უვიდა და რო გამოაღეს რომ მეცა ორთქლი, მეთქი რა ხდება და აი ეს გასინჯი ძალიან გემრიელიაო, უი მიიწვაო და რო ჩავკმიჩე, აი ჩავკმიჩე, აი ეს გემრიელად რა და ვეღარ ვახები, მიმეწება ყველაფერი და ეს დავხედი ამ საფანელს რა როგორ და თურმე რა გამიჩე გამა მაიმუნა მარტო მაგაში არიყო თბილი საფანელი იყო არის შაქარი და შევისკენ ხარ საფანელი მარტოა ხორთინავამდე მოსულა მეგობრო მე არასეოს ესე იგი ორცხობილა იყო ეს კი აი ორცხატრის ორცხობილები გამოკეთა ხან ნოლი მთელი რაღაცა ესე ეცე ერთი გასამართლებელი შენს მიმართ რაც მაგ და შეგიძლია თავი იმართლო რომ ქათამ ძალიან უხდება სიტკბო აი მეც ეგუთხარი მეც სიცხარე თქვენი გემოვნებით. ხო, აი მე თქვენ გამოვიდა. გამოვიდა ტკბილ ცხარე, სოუსი და რომ გასინჯოთ დიასას ეს მოცადებული. კი ბატონო. ესე იგი როგორ ვიწყებთ ესე ვიღებთ, ხო? კი ბატონო. აა, ყურადღებით აბა ავიღოთ ესე იგი რაღაცა ეს გავამზადოთ. აჰა. ეს ხობები დაგჭირდებათ იმის კი. ფაფუკი არის. ფაფუკი ჰაეროვანი, რა თქმა უნდა. აჰა, საინტერესო. შიას აქ რა ხდება? ყურები არის მე მგონი. კაი. მანდარის მაიონეზი, დოგი, კეჩუპი, ყველი ევროპული სახეობის თქვენ ხართ ჩემი ბატონი. აქ არის ჯავი კიტრი ასე. ჯავი კიტრი, რა თქმა უნდა, კინაღამ გამორჩა. ჯავი კიტრი, რაც მთავარი. რაც მთავარი, აქ არის ძეხეულობა და შარშეულობა. აქ გაქვთ ბოსტნეული, კერძო, სალათის ფურცელი, პომიდორი და კიტრი პიკული. მე გადავინაცვლებ მარიამთან და შორიდან დაგაბა. აბა, აბა, აბა. როგორ ამზადებთ? შორიდან დავაკვირდებით. ამას თქვენ გასინჯა, ზოგადად დაჭრიან ხოლმე. რა არის? თქვენ დაამზადეთ და მე შემოვხედე როგორ ამზადებთ. შეიძლება ჯობია რომ ეს კუთხეები არ გქონდეს და იყოს მარტივად მისართმევი. რა მეუნები? დიახ, პირველად მესმის, ესე იგი. ნამდვილად, ნამდვილად. ხე დავახლოთ, ფეშენი გაკვირდება. არ მინდა ეხლა. ძალიან კარგი. ნამდვილად ესე. მე საერთოდ გირჩევთ ხოლმე ერთ მსგავსი რაღაცას, როდესაც დაიწყებთ, აი როგორც დიასა იწყებს ესე გააკეთეთ და მერე მოაჭრათ ის კუთხე. აჰა. რო არ დაგეშალოთ მერე პროცესში. შვენი არა. მაგრამ დიასა დაწინაურდა ტექნიკით, დაწინაურდა და აი არ ვიცი რამდენად ყველაფერი მინდა რომ გავაკეთო ამას. აბა მაინც იფიქრეთ ხოლმე, რომ ეს უნდა საკვებია და ერთი წუთი შესემუდო, ერთი წუთი რა, ერთი წუთი. ერთი პომიდორი თუ შეიძლება? პომიდორი იქვე არის, განაც იქვეა. და თან რომ მოგიყვეთ აი რა პროცეს გადიხართ ახლა, იმიტომ რომ ხართ უკვე ფინალისტები, ალბათ ღეულავთ ხო? კი, რა თქმა უნდა, ჯერ ნახევარი ფინალი იყოს, იმიტომ რომ გული მარცხინა სახე არ დამავიწყდება. ეს უბრალოდ ეს უნდა ახსნა გიორგი ნაზღაიძე. დაიჭირა ის მომენტი რომ მე ძალიან ნერვიულობდი და ესე
ყოველ მეორე ნაბიჯი ჩემთან მოდი და აი ეს სივის სახით მიყურებს და გული გადადის მარცხნია მარჯვნი მარჯვნიდან მარცხნი გიორგი მძაა გულის ფიცარდე მარცხნია ეს კი ბოლოს გადი აღარ მოხვდა და ისე იწელებოდა რომ მეგონა რომ არაზროს აღარ დამთავრდებოდა და ვიფიქრე რომ ისევ აი ჩავრჩით ამ რაღაცა გაუგებრობაში და არასოდეს არ გამოაცხადებენ რა ხდება და უკვე შეგუებულებიც ვიყავით პრინციპში მარი ამბოდის ჩემი უმეცრებისთვის ფინალი როდის არის ფინალი არის 1 ივლისს სწორედ ზუსტად ეს შეხედაში რა გამომდინარე მეგობრებო მოემზადეთ მინუს 10 წელი ხო მინუს 10 წელს იკლებთ მოემზადეთ გულშემატკივრებით რადგანაც სწორედ ამ ბიჭებს დაჭირდება თავის გულშემატკივრების დიდი აქტიურობა სხვათაშორის მინდა აღნიშნო რომ გუშინდელ ლაივზე მოიხსნა ბოლო გასული ორი სეზონის ნახევარფინალის რეკორდი და დაფიქსირდა რეკორდული ხმათა რაოდენობა 3 მილიონზე მეტი იყო ახლა ზუსტ ციფრს რომ არ შემეშალოს და შეცდომაში არ შეგიყვანოთ არ გეტყვით მაგრამ ეს იყო 3 მილიონზე მეტი ხმა და ნუ ეს არის იმისი ძალიან ნათელი მაგალითი და დადასტურება რომ Prime House-ი არის ქართულ ტელესივრცეში ყველაზე რეიტინგული პროექტი. ეი რისთვისაც როგორ ხართ რისთვისაც ჩვენ გულშემატკივრებს აქედანაც მინდა რომ ძალიან ძალიან დიდი მადლობა მოუხადოთ 24-ზე ათენ ებდნენ აი საოცრება ჩვენს ემიგრანტებს ვინც უყურებს ვინც ჩართული არის ვისაც აინტერესებს და ვინც გულშემატკივრობს და ვინც მოკლედ თავდადებით და ესე აი უპირობო სიყვარული მივიღეთ იმდენი რომ აი რით დავიმსახურეთ კიდე სხვა თემაა და აი ამდენი სიყვარული ამდენი ტკბილი SMS-ი რომ მოდის აი ერთი გადაუხოთ ეს სიკეთე შეუხოსებელია ეს ერთი აი არ ვის თანუ არ ყოფნის ეს არის რა რა ბედნიერები ვართ თან სამი სეზონის რეკორდი ნახევარფინალში მოხსენით რეკორდი და ნახევარფინალის რეკორდი ნახევარფინალის რეკორდი მოხსენით და ეს არის აი საოცარი შეგრძნება ფინალი წინ არის საოცარი შეგრძნება ამ ადამიანებს სულ მადლობას უხდით ისედაც თუმცა რთულია სიტყვებით გამოხატო ის ემოციები რა ემოციებსაც ვიღებთ ასეთ დროს. ესე იგი Prime House-ი რო არ არსებ რო არ ყოფილიყო საქსტატი ვერ დათვლი და მოსახლეობის რაოდენობა საკუთრად. დამდვილა და აქტიურობა მოსახლეობის. რამდენი შეგძლებია? რამდენი რა მეტი რა ვქნათ მეტი რა გავაკეთოთ? აბარა ეტაპზე. ფანტაზია გაგესნათ როგორც ვატყობთ. ლაპარაკებელებიც გაგვდა და გამომდინარე მე მგონი უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. კი, ერთი პომიდორი მინდა და მე დრო ხო არა უთვალოთ, იმიტომ რომ ჩეულები არიან, ეს დროის ათვა უფრო. კარგი, დავიწყოთ მაშინ 10 წამიდან. არა, არა, არა. წამიდან, კარგი, ცოტა დავინიშნოთ და ვაცადოთ. 3 3 2 1 და ჯერ სენდვიჩები შუაგზაში ასე. გაშლილ მდგომარეობაში სენდვიჩები არ მიიღება. მე კიდე ერთ შეკითხვა მაქვს მარიამ. მე როგორც ვიცი ამ სამივე ახალგაზრდა ჩაბუს ხალხ თავისი გულშემატკივრები ხო? კი ბატონო. რომლებიც დღე და ღამე ზრუნავენ რომ მათი ასე ვთქვათ ადამიანი რომელსაც გულშემატკივრებენ არ დარჩეს პროექტის გარეთ ხო? და რა ბერკეტები აქვთ ამისთვის? ანუ როგორ გულშემატკივრობენ შენ რო გითხრა? იმისათვის რომ თქვენი რჩეული დარჩეს პროექტი. გაურკიდან გაურკვევა მაგინდა? თითოეულ მონაწილეს აქვს და თითოეულ ფინალისტს უკვე აქვს თავისი ნომერი მინიჭებული, რომელზეც უნდა დარეკონ, დაუმესიჯონ, სატელეფონო ზარების და SMS-ების ღირებულება 50 თეთრია. ასევე შეუძლიათ რომ ბეგეში შედის მაგ. ასევე შეუძლიათ რომ Facebook Messenger-ზე სრულიად უფასოდ მისცენ ხმა თავის რჩეულებს და დარწმუნებული ვარ რომ აი ეს ბოლო კვირის მანძილზე განსაკუთრებით აქტიურები იქნებიან მათი გულშემატკივრები. მეგობრებო, ხო არ მიმართავთ თან რაღაცა დარწმუნებული ვარ თქვენ? მოდი, თქვენ გაქვთ თითო წუთი რომ მიმართოთ თქვენს გულშემატკივრებს. ნიშნავ დროს ერთი წამით არ დაიწყოთ, იმიტომ რომ ამათ უყვართ ხოლმე დროის გადაცემა. დაასრულა უკვე. რაღაცა ძალიან ისეთი. აბა. პირველი. წავიდა. პირველ რიგში ჩემ გულშემატკივრებს. ონკანში რომ მიმართოთ თუ შეიძლება. პირველ რიგში დიდ მადლობას გადავხდით. დიდი სიყვარული ჩემ გულშემატკივრებს. რომლებაც ჩემთან ერთად გაიარეს ეს 4 თვე და გვერდში დამიდგნენ. ბოლომდე მივიტანთ ამ 4 თვეს და ფინალსაც. უღრმესი მადლობა. დიდი ძალა ხარ, დიდი სიყვარული ხარ. ჩემ ემიგრანტებს მოვიკითხავ, იმიტომ რომ ძალიან გვერდში მიდგანან. თითოეული SMS-ი მომდის და უბედნიერესი ვარ. მართლა დაგვეცათ თითოეული თქვენგანი მადლობა.
Ძალიან მაგარი გულშემატკივარი ადამიანები რომლებმაც ფაქტიურად შეძლეს და გამახარეს და გამაბედნიერეს ისე როგორც არასდროს ეს შეგრძნებები არასოდეს დამავიწყდება და დიდი მადლობა ყველას თქვენ გასაგებია ყოჩა ხთა შემდეგი არის აბა გისმენთ ძალიან მიყვარხართ ძალიან შემიყვარდა ეს პროექტი ძალიან საინტერესო ცხოვრება ქონდა აქამდე და ეხლაც უფრო საინტერესოა და მე ყველაზე დიდი მადლიერი იმიტომ ვარ რომ ჩემში ვიღაცამ ახლომ უცხომ დაინახა ის თვისებები და მოეწონა და აქამდე მომიყვანა და ყველა ესე მოვედით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა თუ ვიღაცას ჩემში ნებისმიერი სიტყვა ქცევა მანერა მოგწონთ ამისთვის მთელი ცხოვრება დავიხარჯები რომ თქვენ გამოვიყო და არ შევიცვალო არასდროს და მიყვარხართ, იხარეთ, ჩემზე ბედნიერები იყავით ყოველთვის, იმიტომ რომ თქვენ ეს მომანიჭეთ მე. მადლობა. მადლობა ჩვენ გულში მასკე. მადლობა, დიდი მადლობა. და მე მგონი სენდვიჩების დასრულებას მოასწეს, ვახო, შემდეგ შეაფასო. აუ, ეხლა რას? ჩემი შეფასება. აი, ესე გავეცემოდი ზურგით. ახე, აჰა, ესე კი გეომეტრიაში ალბათ ხუთიანი ხავდა. მამა, ხო რა გამასად, რა რა. პრაქტიკული რა. კრეატიული. ოთხკუთხედი ფორმა არის. არ მიყვარს, არც ესეთი რაღაცები. ესე ნორმა, ინოთ ნორმალურია. ორმაგი გააკეთეთ. სენდვიჩის პირველი ყველაზე მთავარი ამბავი რაც არის, უნდა გავჭრათ. აი ესე. ეს ლამაზეთი ყო უბრალოდ. არა, ნახე და უნდა შევამაწმოთ ჩიგნიდან. ანუ ფენები როგორ გაგავაგებული. მარია, მაგთო არა. ნახე რა ლამაზია. მაგარი ბიჭები არიან ძალიან, აბა. აქ ის ქაოსი გაქვს და მოდ, აჰა, აი. Ну, სერვირების ქულა აშკარად დააკუნდება. აბა. ორმაგი, სამმაგი ჩიზი. აჰა. ესე. ნახე როგორ გქნათ, იცი, აი ესე დავალაგოთ, აი ესე დავალაგოთ, რომ ყველასი გამოჩნდეს კარგად. კი ბატონო, აკე. მაგრამ ჩემი იმალება. არ იმალება, ჩამოვწოთ. აქ ეხლა თანაბრად თუ არ დაანებდეთ, ყველაფერი შეიძლება დიდი ჯახი მოხდეს, ამიტომ ახო. აბა, აბა. ბიჭებო, წარმატებას გისურვებ. აბა, წარმატება, აბა ხელები ჩავკიდეთ. არა უშო, რა. ათი 10 9 აჰა. და ესე იგი, ნახე, აბა შევხედოთ ახლა რა. ესე იგი, პირველი მონაწილის არის ესეთი ჯანსაღი, აწყობილია სწორად, გამოყენებულია ყველა პროდუქტი, მაგრამ მე სპეციალურად დაგილაგეთ აქ ინგრედიენტები და პირველად თქვი რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ თუ ყველას გამოიყენებთ, თქვენ გეკრემოთ ბონუს ქულა. აჰა. აა, სწორად თუ. ანუ რა გავიჩნე? ეს თამაში წესები მე არ გიხარ. ანუ ჩუმად ესე რაღაც. არ გიხარ სპეციალურად. თქვენი თამაში, თამაში რომლის წესებიც არის. მოდი, დიასამონ და მე სიმართლე თუ გაინტერესებს, მაინც ესე მგონია, რომ რადგანს ფინალი ახლოვდებოდა ჩვენ რომ რაღაც არ დაგდომბრალი, მიკერძოებულობა. დიასამ თქვას თვითონ გაიმარჯვა თუ არა? ჩვენს მაყურებელს მივანდოთ. კარგი. და ფინალში ვინც მიიღებს მეთხმას, ის გახდება გამარჯვებული და მე კიდე გავმადიდები. მოვალდა მე შევჭერე და ეს მაცი შეგვინახეთ. ინახავთ ამას, გადავაკავთ ახლა სამზარეულოს პარკს და ფინალის შემდეგ ყველა ვქვი. ოი, რა кай იქნება. და ფინალისტი უკვე გამარჯვებული. აბა იოგურტებიო. იოგურტები თარბიგავ. იოგურტები სახში, ძმა, ანუ. როგორ უძლებ ამას ჩემ, ა? აი ესეთი გამძლე გოგონა ვარ, მეგობრებო. არ დააგებო, ნე. პრაიმ ჰაუსის რეკლამის შემდეგ. ფინალისტები იყვნენ ჩვენი სტუმრების, რომლის ფინალი ზუსტად ერთ კვირაში რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში გაიმართება, ასე რომ აუცილებლად იაქტიურეთ და მათ ნომრებზე დააფიქსირეთ თქვენი ხმა მანამდე კი ჩვენ დავამშვიდობთ ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს, მე გემშვიდობებით პარასკევამდე, მარიამი კი გემშვიდობებათ შაბათ შუა დღეს და მე კიდე რა მიკყავს შენ მარიამ? პრაიმ ჰაუსის დიდი ფინალი. დრო. მადლობა. ყურებთ, მოხმართეთ.